გამარჯობათ, ეთერშია სოლიდარობის დრო TV4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ პოლიტიკის დოქტორი პროფესორი თამარ კიკნაძე. მოგესალმებით, ქალბატონ თამარ. მადლობა რომ გვეწვიეთ სტუდიაში. მადლობა, მოწყალესთვის. საინტერესო თემებია დღის წესრიგში პოლიტიკასთან დაკავშირებით. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ მიხეილ გალუზინმა გააკეთა საკმაოდ ისეთი ორაზროვანი საინტერესო განცხადება ჩვენთან მიმართებით. ის ამბობს ასეთ რამეს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ კრიმინალური ავანტიურიდან გაკვეთილი ისწავლა და მიზნად აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის მშვიდობიანი გზით დაბრუნებას ისახავენო. აქ ეს კრიმინალური ავანტიურა იგულისხმება ყოფილი ხელისუფლების, ანუ სააკაშვილის ხელისუფლების დროს, ეს დაპირისპირება 2008 წლის აგვისტოს ომი. თუმცა რა შეინიშნება რუსეთის მაღალჩინოსნის განცხადებაში? Ну, ის პირდაპირ ამბობს, რომ მშვიდობიანი გზით დაბრუნებას ახსენებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ქალბატონ თამარ? არის თუ არა ეს გარკვეულწილად გზავნილი საქართველოს როგორც ხელისუფლების, ასევე მოსახლეობის მიმართ, რომ რუსეთი როგორც რეგიონში საკმაოდ ისეთი გავლენიანი მოთამაშე პრინციპში შესაძლოა დათანხმდეს იმას, რომ ქართველებმა ისაუბრონ აფხაზებთან და ოსებთან, რომ საბოლოო ჯამში მოხდეს ამ ქვეყნის გაერთიანება? მიმესალმები თქვენ ტელემაყურებლებს, მადლობა მოწვევისთვის. იცითარი, ყველაფერი ჩვენ უნდა განვიხილოთ ახალი მსოფლიო წესრიგის ფორმირების კონტექსტში, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი გადალაგებებია დღეს მსოფლიოში და შეიძლება ესეთი სიტუაცია, რაც ახლა არის შექმნილი, საუკუნეში ერთხელ იყოს. ამიტომ საქართველომ უნდა გამოიყენოს ის შესაძლებლობები, რაც მის წინაშე დგას. ახლა რა არის დაკვეთა? თუ ჩვენ გავადევნებთ იმდინარე პროცესებს, საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ არეალში, ხო, განლაგებული. Ну, ისტორიის მანძილზე ეს მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური მდებარეობა არის თქვათ რაღაცა დივიდენდების მომტანი, ან შეიძლება იყოს ძალიან ცუდი ამ ქვეყნისთვის. და როგორც წესი, აი მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური მდებარეობის მქონე ქვეყნებს არა ცუდად უბრუნდებათ ხოლმე. იგივე ვთქვათ კვიპროსი, იგივე სხვა ქვეყნები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ მოიქცევა საქართველო აი ამ ძალიან საინტერესო ვითარებაში. დაკვეთა არის, როგორც გითხარით, იმაში, რომ კავკასიაში კონფლიქტები მოგვარდეს, რომ განხორციელდეს ძალიან მნიშვნელოვანი ენერგეტიკული პროექტები. და შემთხვევით არ არის, რომ აზერბაიჯან-სომხეთის კონფლიქტის მოგვარების მოწმენი ვარ ჩვენ. თუმცა ხა ზოგიერთი ძალები არ ეგუებიან ამ პროცესს და ხელმეორე დესტაბილიზაციას გეგმავს. დღეს მაპატიეთ გავრცელდა ინფორმაცია, რომ სომხეთმა დადო ხელშეკრულება ფრანგულ მხარესთან ამ ჯავშენ მანქანების შესყიდვასთან დაკავშირებით და საფრანგეთს არ აქვს კარგი ურთიერთობა აზერბაიჯანთან. პირდაპირ ბრძოლა აქვთ დიპლომატიურ ასპარეზზე ორივე ქვეყანას. ამიტომ იცით, დაკვეთა არის აგრეთვე, რომ მოგვარდეს აი ეს ორი კონფლიქტი, რომელიც საქართველოში არის, და ამიტომ მე ისე ვიმეორებ, რომ საჭიროა, რომ ჩვენ გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა და თქვენ აი ამ საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადება ახსენეთ რუსეთის და იგივე სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტის მოგვარება რუსეთის გარეშე. კი, ძალიან დიდი აქცენტი იქ თურქეთზეა, როგორც სტრატეგიულ პარტნიორზე და მჭიდრო, ასე კი, ურთიერთობების მქონეზე აზერბაიჯანთან, მაგრამ რუსეთის გარეშე, რუსეთი რო არ წასულიყო იმ დათმობაზე, რა დათმობებზეც წავიდა, რა ეს კონფლიქტი არ მოგვარდებოდა. ამიტომ დგება შეიძლება ხელსაყრელი პირობები იმისთვის, რომ ჩვენც პოლიტიკურად ვივაჭროთ და რაღაცა დაუდოთ საფუძველი აი ამ კონფლიქტების მოგვარებას. ანუ დგება ეს ხელსაყრელი პირობები ამისთვის. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ საკმაოდ ისეთი საინტერესოა კონტექსტუალურად კვიპროსი ახსენეთ.
იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვართ ევროკავშირის კანდიდატი, ქვეყნის სტატუსი გაგვაჩნია და ნუ ხელისუფლებას თავად ქვეყანას დეკლარირებული აქვს ეს ევროატლანტიკური სწრაფვა. სხვა საკითხია იქ, როდის მოხდება კიდე თქვა დაწყება ამ პირდაპირ მოლაპარაკებების და ასე შემდეგ. ხომ არ ფიქრობთ, რომ გარკვეული ილუზია არსებობს, ანუ ყოველ შემთხვევაში პროპაგანდისტული ნაწილი ასეთია, რომ თუკი საქართველო ხდება ევროკავშირის წევრი, ამით დაინტრიგდებიან აფხაზები და ოსები. უბრალოდ თემასთან ახლოსაა, რადგან ეს გალუზინმა თქვა ის, როგორც შესაძლებლობა. და შესაბამისად ევროკავშირი საქართველოს სრული შემადგენლობით თავის ტერიტორიული ერთეულებით ცნობს, რა თქმა უნდა, ევროკავშირის წევრ ქვეყანად, ანუ ამ კუთხით იქნება საუბარი. თუმცა მიაჩნიათ, რომ აი აფხაზებს და ოსებს ეს დიდწილად სურვილიც გაუჩნდებათ, ნახავენ როგორი წარმატებულია თქვა საქართველო და უფრო სხვანაირად დაიწყონ ჩვენთან საუბარი. და ამის მაგალითია სწორედ კვიპროსი. ანუ მაშინ ჯერ კიდევ 2004 წელს 20 წელი გავიდა, 1 მაისს გახდა ოფიციალურად კვიპროსი ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. 2004 წელს. კი ბატონო. 20 წელია ბრიუსელი კვიპროს მთლიანად, აი ამ კუნძულ სახელმწიფოს მიიჩნევს საკუთარ წევრ ქვეყანად. მაგრამ ჩრდილოეთ კვიპროსი, ეს არის თითქმის სრული ნახევარი, ну იქ 60-40%-ია პროცენტულად რა ტერიტორიული გაყოფა, არის თურქეთის უშუალო პროტექტორატის და დღემდე არის ეგრეთ წოდებული ის ბრიტანული ზოლი გამყოფი, სადაც საკონტროლებენ კი. კი ბატონო. აი ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება მოხდეს საქართველოსთან პარალელს გულისხმობთ? თქვენ რას გულისხმობთ, რომ კვიპროსი მთლიანად არის შემადგენლობაში? ამას გულისხმობს ბრიუსელი, ამაშია საქმე. არ გულისხმობს და მანამდე სანამ კვიპროსი გახდებოდა ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ძალიან საინტერესოა, რომ ჩატარდა რეფერენდუმი კვიპროსში გაერთიანების მიზნით, რომ გაერთიანებულიყო ჩრდილოეთი და კვიპროსი ერთ ქვეყანად. იმიტომ რომ კარგად იცით, რომ ფაქტიურად ეს ჩრდილოეთ კვიპროსი თურქული რესპუბლიკა არის, თურქეთის დანამატი ბიუჯეტიც კი იქიდან ფორმირდება და იქ მთელი რიგი და მშვიდობის ყოფილები, ეგრეთ წოდებული ცისფერ ჩაფხუტიანებით განან, ხო, გაეროს ჯარები. და რა არის საინტერესო, როდესაც 2004 წელს ინიცირებული იქნა ეს რეფერენდუმი, პარადოქსული სიტუაცია შეიქმნა. თვითონ ბერძნული ნაწილი კვიპროსის წავიდა გაერთიანების წინააღმდეგ. ანუ კვიპროსის მხოლოდ ბერძნული ნაწილი შევიდა ევროკავშირში, ხოლო ჩრდილოეთ კვიპროსის თურქული რესპუბლიკა არ გახლავთ ევროკავშირის წევრი. აი ეს პარადოქსი მივიღეთ ჩვენ. ხო და შესაბამისად, თუ კი ჩვენს თქვათ გავხსნით ამ მოლაპარაკებებს ევროკავშირში გაწევრიანებაზე, ნუ იგეგმებოდა ახლა წლის ბოლომდე, თუმცა ამ პოლიტიკური მოვლენების გამო ჯერ არ ვიცით, ანუ იქნება თუ არა. რა პერსპექტივა გვაქვს ამ ხრივ? არა, ხა ჩვენ ჯერ უნდა ნახეთ რა მდგომარეობაა, ხო? ჯერ უნდა გახსნან მოლაპარაკებების კარი, ხო? ხა ვინც ცოტა აზე არის ამ დასავლეთის პოლიტიკის წარმოების სპეციფიკაზე, ხო? ნახეთ, რატო არის? ჯერ ერთი სპეციფიკა არის ის, რომ ძალიან დროში გაწელილია ეს პროცედურები. მე რე არის კონსენსუსის გზით, ხო, გადაწყვეტილების მიღება. რატო? იმიტომ რომ ისინი ყოველთვის უყურებენ პოლიტიკურ კონიუნქტურას. როგორი პოლიტიკური კონიუნქტურაც ჩამოყალიბდება, ისე მოიქცევიან ისინი. ეხლა დღეს რას უყურებთ, რომ უკრაინას და მოლდოვას გაუხსნეს ეს კარი, საქართველოს არა იმ გადაღებული გამჭვირვალობის კანონის გამო. მაგრამ რეალობაში ხო ესე არ არის, ხო? საქართველომ დაიწყო სუვერენული თამაშის წარმოება, ამიტომ მათ არ მოწონთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ როგორც ადრე იყო, რომ ყველაფერზე ეთანხმებოდი და ნუ манипуляციის ბერკეტები ხელიდან ეცლებათ და შესაძლებელია ეცლებათ. ამიტომ ჯერ ევროკავშირის ბედი როგორ იქნება? ეს კაცმა არ იცის არავინ. ახლა როდესაც ინგლისმა დატოვა ევროკავშირი, ხო?
მას გარკვეული, აი მე მახსოვს მაშინ რა რიტორიკა იყო და აკრიტიკებენ ინგლისს გაერთიანებულ სამეფოს და ამბობდნენ რომ აი ხა მისი საქმე ძალიან ცუდად იქნება, მაგრამ გაერთიანებული სამეფო არასოდეს არ მოქმედებს სპონტანურად და წინასწარ გაუთვლელი რაღაცა დიდი შორსმიმავალი გეგმის გარეშე, ხო? ანუ აი შემთხვევით არ ვახსენე მე, როდესაც ახალი მსოფლიო წესრიგის ფორმირებაზე ვლაპარაკობთ. სრულიად ჩვენ ახალ მოცემულობას მივიღებთ, აბსოლუტურად ახალი გადალაგებებით და შეიძლება ევროკავშირი იმ მოცემულობით, როგორითაც დღეს არის, საერთოდ აღარ იყოს აქტუალური. შესაძლებელია, თუმცა ამას წინ უძღვის სწორედ ის დაძაბულობა, ის ომი, რომელიც უკრაინაში მიმდინარეობს, ევროკავშირი დღეის მდგომარეობით უკან არიხებს. არა, ევროკავშირი საერთოდ მოდით ვთქვათ, რომ მოთამაშე არ არის. არ არის გლობალური მოთამაშე და პირიქით იმასაც გეტყვით, რომ რუსეთ-უკრაინის ომის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ესე იგი, შედეგი იქნება ევროკავშირის დასუსტება. და მე ამას ძალიან ხშირად ვიმეორებ. რა იყო ეგრეთ წოდებული welfare state, ხო? საყოველთაო კეთილდღეობის სახელმწიფოების არსებობის საფუძველი. ეს იყო რა? ნატოს ქოლგა, რომელთაც უზრუნველყოფილი უსაფრთხოება ევროპული ქვეყნებისთვის და რუსეთის იაფი ენერგო რესურსები. ნახეთ, იაფი რესურსები აღარ არის და როგორ განვითარდება ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს საარჩევნო კამპანია და ვინ მოვა პრეზიდენტად, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, შესაბამისად ეს უსაფრთხოების ქოლგაც საფრთხის ქვეშ არის. ამიტომ ესე იგი დღევანდელი მსოფლიო არის ნაკლებად პროგნოზირებადი და როგორი გადალაგებები იქნება, კაცმა არ იცის და შეიძლება ის ბლოკები და ის გაერთიანებები, რომლებიც აქტუალური იყო, ხო, იგივე ცივი ომის პირობებში, შემდგომ პერიოდში, საერთოდაც აღარ იქნა და ამას მაგალითად იგივე ოკუსის ფორმირების პროცედურა, ხო? როდესაც საფრანგეთი, რომელიც დასავლური სამყაროს ძალიან მნიშვნელოვან წევრად მოიაზრება, უბრალოდ 90 მილიარდიან ამ კონტრაქტზე უარი ათქმეინეს. და იქ ხედავთ, რომ ანგლოსაქსური სამყაროს ქვეყნები ერთიანდებიან. ასე რომ როგორი კონიუნქტურა იქნება, ეს ძალიან საინტერესო. მე გულისხმობ უკან არ დახევაში ევროპის უკან არიხებს მეთქი რომ თქვი სწორედ იმ ფაქტორს რომ გასაგებია რომ ვაშინგტონი კარ ნახობს თავის თამაშის წესებს ევროპას და ამის მაგალითი იყო თუნდაც ამ ზელენსკის მიერ ინიცირებული სამიტი ეგრეთ წოდებული მშვიდობის სამიტი რომელიც ეხებოდა ამ ქვეყანაში ომის დასრულებას და უამრავი ქვეყანა იყო მიწვეული და ახლობებით 160 წარმომადგენელს გადაეგზავნა მოსაწვევები, ჩავიდა 100. საბოლოო კომუნიკეს მოაწერა ხელი 80-მა. აქედან საბოლოოდ შემდეგ 16-მა ქვეყანამ უკან გაიწვია ეს ხელმოწერა. აი დღესაც ერთ-ერთმა აფრიკულმა ქვეყანამ უკან წაიღო ეს ხელმოწერა. რუსული მხარე აფასებს სრულ ფიასკოთ ამ სამიტს. აი მაგალითად მედვედევი, რომელიც ამ უფრო აგრესიული რიტორიკის გამხმოვანებელია, დღეს კიდევ გააკეთა განცხადება ამასთან დაკავშირებით, რომ რუსეთის შეტევითი მოქმედებები გაგრძელდება და ძალიან ცუდია, რომ ოფიციალური კიევი არ დათანხმდა რუსეთის პრეზიდენტის შეთავაზებებს, რაც იმას ადასტურებს, რომ შვეიცარიაში შეკრებილები მიუბრუნდნენ თავდაპირველ წერტილს ამ საომარი მოქმედებების დაწყების დროინდელ პირველად წერტილს დაუბრუნდნენ, მედვედევი ამბობს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ახლა თანის ამბობს, აი პირდაპირ რუსული სიტყვა არის ბუჯეტიშო ხუჟეო ამბობს. და შესაბამისად ისინი გააგრძელებენ ამ შეტევებს, ბუფერული ზონის კიდევ უფრო ღრმად გადაწევაზე საუბრობს მედვედევი. არ უჩანს დასასრული ამ კონფლიქტს, ამ ომს. შესაბამისად ცოტა ისეთი მდგომარეობა შექმნილი, რომ ევროკავშირს ამ პერიოდში უჭირს ამდენი ხანი გამკლავება ამ ყველაფერთან. ხო,
როგორც უკვე აღნიშნე, არა ეს რუსეთ-უკრაინის ერთ-ერთი შედეგი ევროპის დასუსტებაც უნდა ყოფილიყო. ეხლა რა შეეხება ამ შვეიცარიაში გამართულ შეხვედრას, არა, ნუ უფრო მას ფორმალური ხასიათი ჰქონდა ვიდრე რეალური. კამალა ჰარისიც ერთი დღით ჩავიდა, ხო? ისეთი შაბეჭდილება იყო, რომ ვალი მოიხადა. ნუ მიიღეს ეს რეზოლუცია, მერე რა? ესეთი რეზოლუციები არის ძალიან ბევრი. ხა სანქტ-პეტერბურგის სამიტზე პუტინმა დააფიქსირა თავისი მოთხოვნები. იქ იყო ორი ძირითადი მოთხოვნა. ერთი, რომ აღიარებულ ყოფილიყო ოკუპირებული ტერიტორიები და მეორე, დარჩენილი უკრაინა უნდა უბლოკო იყოს. Ну, амазе мართან ხდებია. უკრაინული მხარე, ну, ამ შემთხვევაში უკრაინული მხარე არის პროქსი, ხო? ის თავის გადაწყვეტილებებში არ არის თავისუფალი, რასაც კარნახობენ, იმას აშღერებენ. მაგრამ ვეთანხმები იმაში მედვედევს, რომ რაც უფრო გადაიწევს კონფლიქტის მოგვარების ვადა და უკრაინული მხარე არ დათანხმდება პირობებზე მითუარესი მათთვის. კი, ну, в принципе, ასე საუბრობს ეს მედვედევი და ამის პარალელურად განცხადებებს აკეთებს ნატოს გენერალური მდივანი. გრძნობენ ისინიც, ახლა პრინციპში ევროკავშირის ქვეყანათა უმეტესობა არის ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი. ნატოს გენერალური მდივანიც, რა თქმა უნდა, პენტაგონისკენ იყურება, რასაც იქ ჩაზახებენ, იმას ახმოვანებს და ახლა შეუტია ჩინეთსაც. პრინციპში ამბობს, რომ ჩინეთსაც უნდა მოეთხოვოს პასუხი იმისათვის, რომ რუსეთს ხელს უწყობს ამ ომის მიმდინარეობაში. მერე მოყვა ამას გამოხმაურება ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტროსგან, პირდაპირ მოუწოდეს ნატოს, რომ გაანებოს თავი პროვოცირებას და ინტრიგების ხლართვას და ეძებოს, უბრალოდ იყო ნათქვამი, რომ გადაბრალებას მოეშვასო და ეძებოს გზები კონფლიქტის დიპლომატიური მოგვარებისთვის. ასეთი იყო ჩინელების პასუხი. კი ბატონო, ნუ ძირითადად სამიზნე მაინც არის რუსეთი. ჩინეთი უკაცრავა და ეს ჩინეთის სულ უფრო გაზრდილი რაღაცა სურვილები, ამბიციები, როგორც კიდე დაარქვი და რა თქმა უნდა რუსეთი. ახლა რას ხედავთ, რომ ჩინეთი და რუსეთი დღეს ერთ პლატფორმაზე დგანან, ხო, რაღაცა პოლარიზება ხდება ამ ძალებისა. დასავლეთი ცალკე და ყალიბდება დანარჩენი სამყარო. მაგრამ იცით, ეს ეთნოცენტრიზმი დასავლური, რომელიც აქამდე ახასიათებდა ამ სოფლიო წესრიგს, თავდება. დასავლეთი აღარ არის ერთადერთი ის პოლიტიკური ძალა, რომელიც დანარჩენ სოფლიოს კარნახობს თავის ღირებულებებს და სოფლიო წესრიგს. ნუ უფრო მემხედველობაში მაქვს ამერიკის შეერთებული შტატები. დაღმავალი ციკლი აქვს. ყველაფერი ის რაც ხდება, სწორედ არის დაკავშირებული იმასთან, რომ ჰეგემონს აქვს დაღმავალი ციკლი და ის ინსტიტუციები, არის ისიც ეგეთი თეორია, იმისთვის რომ ესე იგი შენ გაიმყარო შენი ჰეგემონია მსოფლიოში, ამისთვის მთელი რიგი ქმედებები არის განსახორციელებელი. უპირველეს ყოვლისა შესაბამის ინსტიტუციების შექმნა საჭირო, რომელიც უზრუნველყოფს აი იმ ჰეგემონური ძალის პრინციპების, ღირებულებების და მოთხოვნების განხორციელებას. აი მაგალითად ავიღოთ იგივე არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც საქართველოშია. ეს ის ინსტიტუციებია, რომელიც მათი სურვილის განხორციელებას უწყობენ ხელს, ხო? მაგრამ დაღმავალი ციკლი აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს, ისეთი სიძლიერით ვეღარ იცავს ამ თავის პრინციპებს. ნატო მოგეხსენებათ, რომ ეს არის ჩრდილოატლანტიკური ორგანიზაცია რეგიონული ევროპაში,
ამერიკის შეერთებული შტატებისა გამჟღერებელი იმ სურვილებისა, რაც აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს, მაგრამ მეორე არის რამდენად განხორციელებადია ეს სურვილები. Და ჩინელები დღეს წარმოჩინდნენ როგორც ძალიან ძლავრი პოლიტიკური, ეკონომიკური და იგივე სამხედრო ძალა და აბსოლუტურად ვეთანხმები იმ განცხადებას, რომ გაცილებით უფრო კარგი იქნება დიპლომატიური ურთიერთობების ძიება და მოლაპარაკებების, ვიდრე აი ამ მოსკულებით და ამ სამხედრო რიტორიკით საუბარი. კი ბატონო. ქაბატონ თამარ, დღეს იყო დაანონსებული სააგენტოზე, IPN-ზე, რომ მათ ესტუმრა რედაქციაში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, ქალბატონი რობინ დენიგანი, და ამ ანონსში ეწერა, რომ რამდენიმე საათში გამოაქვეყნებდნენ მასთან ინტერვიუს. მე სიმართლე გითხრათ, ველოდებოდი ამ ინტერვიუს, მინდოდა სტუდიაში შემოსვლამდე ვფიქრობდი, რომ მოესწრებოდა და გავეცნობოდი, თუმცა ახლა გამოქვეყნდა დაგვიანებით. მესმის, რომ ამ რედაქციაში სხვათა შორის ხშირად სტუმრობენ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩები, წინა კელი დეგნანი სტუმრობდა IPN-ს, და ანუ პრინციპში ისეთ სააგენტოთ ითვლება, რომელიც ყველაზე ხშირად სარგებლობენ ამ სააგენტოს ინფორმაციებით. მე არ სიღრმეებში არ შევალ, თქვათ არის თუ არა, თქვათ მოდერირებული ტექსტები ან ასე შემდეგ. უბრალოდ გამოქვეყნდა საბოლოო ჯამში ეს ინტერვიუ, მანამდე სავარაუდოდ ალბათ იმიტომ დაიგვიანა, რომ თარგმნა უნდა და რედაქტირება იყო საჭირო. დიდი ალბათობით თავად ელჩმა მოითხოვა ეს სკრიპტ თავად გამოქვეყნებამდე ინტერვიუ, რომ გაცნობოდა, თქვათ ეთქვათ მისთვის რაიმე შენიშვნები ხო არა აქვს, და ნუ პრინციპში წესია ასეთი და გამოქვეყნდა ნაწილი. ახლა მე უბრალოდ ჰედლაინის დონეზე შემიძლია ვთქვა, ელჩი ამბობს ასეთ რამეს: რობინ დანიგანი ანაკლიის პორტზე, ჩინეთის კომუნისტური პარტია რუსეთის არმიის ნომერ პირველი ფინანსისტია დღეს. ასეთ განცხადებას აკეთებს. ერთი კითხვაა, რატომ უნდა გააღრმავო ეკონომიკური კავშირი იმ პარტიასთან, რომელიც აფინანსებს თქვენს ოკუპანტს? ანუ პრინციპში იმეორებს იენს სტოლტენბერგის პათოს. მე სპეციალურად თქვი, მანამდე ეჭვიც არ მეპარებოდა იმაში, რომ იენ სტოლტენბერგმა პენტაგონთან შეთანხმები და ვაშინგტონიდან ინსტრუქციით გააჟღერა ის მომენტი, რაც გულისხმობდა ჩინეთის კრიტიკას. შესაბამისად, აგერ ქალბატონი ელჩიც, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში, ანალოგიურ განცხადებას აკეთებს ფაქტობრივად. უნისონში მოდის, აი ერთობლივად აკეთებენ ასეთ განცხადებას. ეს ნიშნავს, რომ აღებული აქვთ გეზი თუნდაც ჩინეთის საწინააღმდეგო, თან ისე, რომ ეს ხდება ჩვენს ქვეყანაში. კი ბატონო, ის პროექტი, რომელსაც მამუკა ხაზარაძე აშერებდა, ის იყო ძალიან წამგებიანი საქართველოსთვის, იმიტომ რომ მაშინ არ იყო ვინ იყო ბენეფიციარი. და წარმოიდგინეთ, თქვენ თუ პორტი არ დაიტვირთებოდა, რა საქართველოს უნდა გადაეხადა 400 მილიონი დოლარი ყოველწლიურად, ანუ ძალიან ძიმე პირობები. მაგრამ ეხლა საინტერესოა, რომ სახელმწიფოს მფლობელობაში რჩება ხო ეს პორტი, რაც ძალიან კარგია. 51% აქციებისა არის სახელმწიფოს ხელში. გარდა ამისა, ეხლა როდესაც ჩინური კომპანია აშენებს, ესე იგი ჩინეთი დაინტერესებულია ხო ამ პორტის მშენებლობით, რაც იმის გარანტიაა, რომ ნამდვილად იქნება ეს ტვირთბრუნვა. იმაშიც ვეთანხმები ეხლა ელჩს, რომ დღეს ჩინეთი და რუსეთი მჭიდრო კავშირში არიან. ჩინეთი ეკონომიკურად უზრუნველყოფს რუსეთი სამხედრო აი ამ ტვირთების გადაზიდვას და ტვირთბრუნვას. ამიტომ ბუნებრივია, გეოპოლიტიკურ ინტერესებთან აქვს საქმე. საქართველო არის ძალიან ვიმეორებ ისევ ძალიან მომგებიან პოზიციაში, იმიტომაც არის, რომ დღეს ხელისუფლება არა სუვერენიტეტით ვაჭრობს და ეროვნულ ინტერესებზე განუხრელად ლაპარაკობს, და მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ის რეჟიმი, თუ გინდაც ეკონომიკური რეჟიმი ხო,
რაც საქართველოსი არის, ფაქტობრივად საქართველოს ნეოკოლონიალურ ქვეყანად აქცევს. აი ნახეთ, რამდენი ბანკია საქართველოში. იკითხეთ, რამდენი პროცენტი რჩება საქართველოში და რამდენი გადის ეგრეთ წოდებულ ტრანსნაციონალურ ორგანიზაციებში. იგივე ვთქვათ, საქართველოს ბანკი ქვია. დაინტერესდით, რამდენი პროცენტია, რომ ქართველებს რჩება საქართველოს მოქალაქეებს, ხო? ამიტომ იცით, ამ რეჟიმს ექმნება საფრთხე. ჩვენ შეიძლება გაცილებით მეტი მოგება ვნახოთ, აი ამ ჩვენი ტერიტორიული მდებარეობის გამო, თუ ძალიან კარგად და ბიძინა ივანიშვილმა ეს დაანონსა, იგი ოშორული ზონებიდან ფულის გადმორიცხვის შესახებ. რა თქმა უნდა, რეზისტენცია არის საშინელი, იმიტომ რომ ის ძალები, რომელიც აქ ძალიან დიდ მოგებას ნახულობენ, არა საფრთხე ექმნება თქვათ, რომ ამ მოგებაზე უარი უნდა თქვან. ამიტომ შეფუთული ამ ვითომ პოლიტიკური ღირებულებები, დემოკრატია და ასე შემდეგ, არა, ამაზე ჯერ კიდევ პომპეო იყო ჩამოსული და მაშინ თქვა, რომ დაანებეთო თავიო, ხო, ამ ჩინურ და რუსულ პროექტებს. ბუნებრივია, აქ მათი კონკურენცია. მაგრამ ჩვენ უნდა ვივაჭროთ, ეხა რა რეჟიმში გვაცხოვრებდნენ, ეკონომიკურ რეჟიმში, ჩვენ კარგად ვიცით, ხო? და ის დემოგრაფიული სურათი, განათლების დაბალი დონე, დაბალი შემოსავლები, ეს ყველაფერი იმ რეჟიმთან არის დაკავშირებული. ეხა უნდა ვნახოთ. და მე რაღაცა მჯერავს, რომ ხელისუფლება კარგად ივაჭრებს ამას. ბატონო, გესმოდა, რომ შემოდის დიდძალი ფული, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენი ძირითადი დონორი, სტრატეგიული პარტნიორი, დონორი და აღმოჩნდა თურმე, რომ უდიდესი უმრავლესობა ამ შემოსული ფულისა ხმარდებოდა ისევ ქვეყნის საწინააღმდეგო პროცესებს, ხო, არასამთავრობო ორგანიზაციებს, მას მედიას და ნაწილი ბრუნდებოდა თვითონ ამერიკაში. თქვენ რაც ბრძანეთ, დაბალი განათლების დონეო, სინამდვილეში მათ დანერგეს ეს ასეთი ტიპის განათლება. ის სტანდარტია, დიახ, ხა ის სწორი ტერმინი ბრძანეთ. იმიტომ რომ ჯერ ისეთი ჩვენ მოგვანიჭეს ეგრეთ წოდებული განვითარებადი ქვეყნის სტატუსი, რომელიც გარკვეულ განათლების დონეს გულისხმობს. ხა საქართველოში რომ ყოველთვის ძალიან მაღალი დონე იყო განათლების, ეს ესე იგი ეჭქვეშ არ დგას, ხო? მე მინდა გითხრათო, თვითონ ამერიკაში განათლების დონე არც თუ ისე მაღალია. ეხლა ნამყოფი ვარ მე იმ სკოლებში და უმაღლეს სასწავლებლებში და უდიდესი უმრავლესობა პროფესურისა, რომელიც რაღაცას წარმოადგენს, ეს არის ემიგრირებული, ძირითადად საბჭოთა კავშირიდან, ხო? კონი თუ არ ვწდები 300,000, აი საბჭოთა კავშირი რო დაინგრა ძალიან ძიმე რეჟიმის პირობებში, არა, მასობრივად მოხდა ეს brain drain-ი, ხო, ანუ უტვინების გადინება და ესეთი ხუმრობაც კი იყო. რა არის ამერიკული უნივერსიტეტი? ეს არის ესე იგი უნივერსიტეტი, სადაც რუსი პროფესორა, რუსი და ებრაელი პროფესორა ლექციებს უკითხავს ჩინელ სტუდენტებს. ასე რომ თვითონ ამერიკაში განათლების დონე არ არის, აი მე მახსოვს საბჭოთა სინამდვილეში ლაპარაკი იყო ეგრეთ წოდებული კონვერგენციის თეორიის შესახებ. იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის საერთოდ ტოტალიტარულ ქვეყნებში ყოველთვის მაღალი დონეა განათლების, ხო, ძალიან მაღალი დონე იყო განათლების და ეს პროდუქტია სწორედ იმ მეცნიერების, რომელიც ამერიკაში სილიკონის ველზე მუშაობს და ნასაში და ასე შემდეგ. ამიტომ ის რეჟიმი, რაც აქამდე იყო, ჩვენ ვნახეთ. მოდით ვნახოთ ახლა ახალი, ახლა იცვლება რაღაცები და ვნახოთ როგორი პირობები იქნებენ, ჯერჯერობით ტენდენცია მე მაგალითად მომწონს. ეს დაფიქსირება ეროვნული ინტერესის და თქვათ ის, რომ საქართველოს უფრო მეტი მოგება უნდა ნახოს ამ თავისი. იდება ახალ-ახალი ინფორმაციები ამ ინტერვიუდან, მე უბრალოდ ახლა ვრცელდება ეს. კი ბატონო. და
ამ საკითხზე რომ დავასრულოთ უბრალოდ საუბარი, მე სრულიად ვიზიარებ ალბათონ თამარ თქვენ მიდგომას ამ სუვერენიტეტის მომენტთან დაკავშირებით, თუმცა აქაც ნუ პრინციპში ახლა დიპლომატია, დიპლომატებს თავიანთი ენა აქვთ და ამბობს ასეთ რამეს ამ ანაკლიასთან დაკავშირებით, რომ ის კომპანია, რომელიც ახლა ხდება ოპერატორი, მათ გამოუკლევიათ, ანუ ამერიკელებს და შრი-ლანკაში განუხორციელებიათ ასეთივე პროექტი პორტის და შემდეგ, ნუ იქ საუბრობს ესეთ რეპუტაციაზე ამ კომპანიის არასანდოაო და ასე შემდეგ, მაგრამ თან კომუნისტური პარტია ხშირად აქვს ნახსენები, ვთქვათ, ჩინეთის არმიის მთავარი დამფინანსებელია, იქ ჩინეთი აფინანსებს რუსეთსო და ასე შემდეგ, მაგრამ აქ პორტს რაც ეხება, მაგალითი მოყავს, რომ შრი-ლანკაში როდესაც ააშენა ამ კომპანიამ პორტიო, მერე ჩინელებმა მიაღწიეს იმას, რომ 99 წლით იჯარაშია. კი, და ეს უკვე ნიშნავს სუვერენიტეტის დათმობასო. ახლა გაღმა გადავების პრინციპით საუბრობს ქალბატონი ელჩი, როგორც მე ვაკვირდები, ყველანაირად ტორპედირებს და ანუ საზოგადოება რა თქმა უნდა გაეცნობა ახლა ამ ინტერვიუს, ხო? და მიანიშნებს, რომ ეს არ უნდა აწყობდეს ქვეყანას, ანუ საქართველოს. ასეთ რამეს ამბობს ამ პორტთან დაკავშირებით. და კიდევ სხვა თემებზე საუბრისას, ნუ აქ უკვე რა თქმა უნდა იყენებს შესაძლებლობას და ამბობს ხა აუცილებლად მოიგებს საქართველოს ნაკრებიო, მეც და თქვენც და ყველას გვინდა ნამდვილად რომ საქართველოს ნაკრებმა მოიგოს, თუმცა რას ეუბნება ის თავის თურქ კოლეგას? რამდენად დიპლომატიურია სხვა ქვეყანაში ყოფნისას ეს განცხადება, ანუ მართალია საქართველოსია? იყოდა რომ თურქები. Ну, შესაძლებელია. და აი კიდევ აქვს რამდენიმე განცხადება გაკეთებული ეხლავე. შეზღუდვის პირველი ტრანში უკვე განხორციელდა და ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ვიზა, ეცნობათ, რომ მათი ვიზა ვალიდური აღარ არის და მათ ვისაც არა აქვთ ვიზა, ვეღარ მიიღებენ მას. აქ საუბარია იმ სანქციებზე, რომელიც გააჟღერა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებს აღარ ექნებათ საშუალება ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩასვლისა, მათ გაუქმდებათ ვიზა, უბრალოდ არ იყო მაშინ დასახელებული გვარები და სახელები. ახლა ელჩი ამბობს, რომ კონკრეტულ პირებს, ხელისუფლების წარმომადგენლებს, ვისაც უკვე ჰქონდათ შტატების ვიზა, ეცნობათ, რომ ვეღარ ჩავლენ. Ну, мит уареси, მე ვთვლი, რომ ეს არ არის ის ზომა, რომელიც უნდა იქნას მიღებული, იმიტომ რომ ეს კიდევ უფრო ძაბავს ურთიერთობებს და მე ვთვლი, რომ საქართველოს საჭირო ქვეყანაა. და ესეთ ვაბანგზე წასვლა არ არის გამართლებული, კიდევ უფრო ხელს შეუწყობს, ესე იგი, სხვა ორიენტაციის ძიებას. ამიტომ ნებისმიერი სანქციები, საერთაშორის უომრავი დისერტაცია დაიცვა მასთან დაკავშირებით, პირიქით ხელს უწყობს შიდა კონსოლიდირებას და სახელმწიფო ახალგზებს ნახულობს იმისთვის, რომ უზრუნველყოს რაღაცა თავისი ქვეყნის სათანადო განვითარება. ამიტომ დამტკიცებულია, რომ სანქციების პირობებში ურთიერთობები არ უმჯობესდება და ის ქვეყანა კიდევ უფრო განვითარების სხვა რაღაცა მიმართულებას და ბერკეტებს ნახულობს. კიდევ ერთი განცხადება ელჩის, ძალიან რთულია ძლიერი პარტნიორობის გაგრძელება, თუ ხელისუფლება მტრად განგვიხილავს და საქართველოს ხელისუფლების ზოგიერთი წევრი ზოგიერთ განცხადებაში გვახასიათებს ჩვენ და ევროკავშირს როგორც მტერს. Ну, ახლა ეს ხო არ არის, ვთქვათ, უსაფუძლო რაღაცა განცხადებები. როდესაც ხუთი ქვეყნის, ევროპული ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი ჩამოდის და ოპოზიციურ მიტინგზე გამოდის, არა, ეს ყოველგვარი წესების დარღვევა, მათ შორის ვენის კონვენციის, ხო, დიპლომატიური ურთიერთობების შესახებ. და ესე ცალმხრივად განხილვა, ეხა პოტენციურად რა, და იმ აკერმანის და იმ ჯინ შარპის რაღაცა მეთოდოლოგიების გამოყენება. რისი მარჩვენებელია ეს, რომ ხელისუფლება, რომელიც საქართველოს მოსახლეობის მიერ არის არჩეული, მათთვის არის მიუღებელი და მისაღები არის ის ხელისუფლება, რომელსაც საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ვერ იტანს, ხო? მსგავსი განცხადებები არ გაკეთებულა მაშინ, როდესაც ხელისუფლებაში სააკაშვილის
პარტია იყო და რა საშინელებები ხდებოდა ალბათ გახსოვთ თქვენ. ამიტომ როდესაც ადამიანები ხდებ ამ ორმა სტანდარტებს ხედავენ, არა შესაბამისად განწყობებიც ისეთია. და არ ვიცი, ალბათ ჯერ პირველად პირველ რიგში თავის პოლიტიკას და თავის რიტორიკას უნდა მიხედონ დასავლეთის ქვეყნებმა. იგივე ევროკავშირის დამოკიდებულება, კონგრესმენების, სენატორების განცხადებები, ჩვენ საშინაო საქმეებში ჩარევა და ასე შემდეგ. ამიტომ ამ ჩემი აზრით ეს სრულიად მიუღებელი რიტორიკაა. კი ბატონო. სხვათაშორის დღეს ვეცნობოდი ევრონიუსზე, იქ წყდება მთავარი ძირითადი თანამდებობების გადანაწილების საკითხი და ის რიტორიკა, თუნდაც მარინ ლეპენს, საფრანგეთის ოპოზიციის ლიდერი, ახლა ვიცით რომ ადგილზე ეგ საფრანგეთში გაიმარჯვა მისმა პარტიამ, ჩამოიტოვა პრეზიდენტ მაკრონის პარტია. რიტორიკა აქვთ ოდნავ შერბილებული, გნებავთ აი ამ რუსეთის წინააღმდეგ სასანქციო პოლიტიკის წინააღმდეგ გამოდიოდნენ ისინი და ეს რიტორიკა შეარბილეს. საქართველოშიც ხომ არ არის ასეთი ნიშნები, ვინაიდან რიგი პარტიები, რომლებიც ეს კონკრეტულად არ ეხება სოლიდარობა მშვიდობისთვის, რომელსაც უშუალოდ აქვს ურთიერთობა რუსეთის წარმომადგენლებთან, ზოგი სხვა პარტია ამახვილებდა ყურადღებას, რომ ის საკმაოდ წარმატებულად გაართმევდა თავს საქართველოს პრობლემებზე საუბარს ოპონენტებთან, ამ შემთხვევაში რუსეთთან. და ასეთი რიტორიკა უკვე აღარ ისმის. როგორი რო? ადრე აცხადებდნენ, რომ მოაგვარებდნენ რუსეთთან, დაჯდებოდნენ სალაპარაკოდ, ის საჭირბო როტო პრობლემები, რაც საქართველოს აწუხებს, იქნებოდა ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი მათი, ვთქვათ, რუსეთთან მოლაპარაკებების დროს. კი ბატონო, ახლა რუსეთთან რომ დასალაგებელია ურთიერთობა, მაგაში ორი აზრი არ არსებობს. ახლა მე მოგეხსენება საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი ვარ და ყოველთვის იმას ვამბობ, რომ ის ფორმატები, რომელიც და ის პლატფორმები, რომლებიც რუსეთთან მოსალაპარაკებლად იყო, არა, ეს ნამდვილად არ უწყობდა ხელს ამ ურთიერთობების დარეგულირებას. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ, როგორ უნდა დაარეგულიროს პატარა საქართველო ამხელა რუსეთთან ურთიერთობები, თუ პირდაპირ არ დაელაპარაკება და არ მოხდება რაღაცა ინტერესების ერთმანეთთან შეფარდება, ხო? ამიტომ ეს არის უცილობელი გადასაჭრელი პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გასაღები ჩვენი პრობლემისა სწორედ რუსეთში დევს. თავი რომ დავანებოთ ამ პრობლემების გადაჭრას, მილიონი ჩვენი, არც ზუსტი ციფრი შეიძლება მეტიც იყოს, ჩვენი თანამემამულე რუსეთშია, რუსეთიდან მოდის ყველაზე უფრო დიდი რაოდენობა გზავნილებისა და წარმოიდგინეთ ამ დიპლომატიური ურთიერთობების არარსებობის პირობებში რა დღეში არიან ის ჩვენი, ესე იგი, თანამემამულეები და სხვათაშორის პარტიის ყრილობაზე გაჟღერებული იყო, ესე იგი, მიმართვა, ხო, რუსეთის პრეზიდენტის მიმართ იმის შესახებ, რომ გაუქმდეს ის, ესე იგი, რეპრესირებული ზომები, რომლებიც არის მიმართული ქართველი საქართველოს მოქალაქეების მიერ, რომელმაც დაარღვეს სავიზო რეჟიმი. ან არალეგალურად მუშაობენ და ასე. ან არალეგალურად მუშაობენ, ხო? და ის 90 დღიანი ვიზა საერთოდ ჩაიხსნას და საერთოდ ვიზო რეჟიმი იყოს და შეიქმნას რაღაცა შესაბამისი სამუშაო ადგილები ქართველი მიგრანტებისთვის. და ძალიან ბევრი პრობლემა რუსეთ საქართველოს. ეს არის ქვეყანა, თუ არ ჩავთვლით უკრაინას, ვისთანაც, ესე იგი, საქართველოს ყველაზე უფრო რთული ურთიერთობები დაუმყარდა და ეს შემთხვევითი არ არის, ხო? ამაში უდიდესი რესურსები ჩაიდო, რომ არ ყოფილიყო დაშვებული რუსეთის და საქართველოს მჭიდრო კავშირი. იქ ეს მე არ განვიხილავ, რომ ეს ცალმხრივად ჩვენი ბრალია, იგივე რუსული მხარის ბრალია, მაგრამ ისიც უნდა გავითვალისწინოთ,
რომ როგორც რუსეთში, ისევ საქართველოში, ხო, იყო ეგრეთ წოდებული ფსევდოლიბერალური ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებსაც პირდაპირ დავალება ჰქონდათ არ დაეშვათ ნორმალური ურთიერთობა რუსეთსა და საქართველოს შორის. Ну, ეხა დღეს ეს რიგი იცვლება, გარემო და მსოფლიო წესრიგი აბსოლუტურად შეცვლილია. მე ვთვლი, რომ არის შესაბამისი ხელსაყრელი პირობები იმისთვის, რომ ეს ურთიერთობები რაღაცა სხვა რეგისტრში გადავიდეს და გათვალისწინებულ იქნას ორივე ქვეყნის ინტერესები და ამაში ორი აზრი არ არსებობს, რომ ორივე ქვეყანას აწყობს, რომ ერთმანეთთან კონდეს კარგი ურთიერთობა, გარდა ამისა რეგიონს აწყობს, ხო, რეგიონულ ქვეყნებსაც, იმიტომ რომ ის პროექტები, რომელიც შემოთავაზებული იქნა, ვერ ხორციელდებოდა აი ამ არსებული რაღაცა განსხვავებული ვექტორების გამო და აი ძალიან კარგი სხვა თურქეთს აწყობს ნამდვილად, ნუ ირანსაც აწყობს, აზერბაიჯანსაც აწყობს. კარგად იქნა გაშერებული ეს ალიევისა და რაისის შეხვედრაზე. სამწუხაროდ პრეზიდენტი გარდაიცვალა ამ კატასტროფაში და იქ იყო ნათქვამი, რომ ქვეყნის, ესე იგი რეგიონის საქმეები და პრობლემები თვითონ რეგიონის ქვეყნებმა უნდა მოაგვარონ. და აი ამ რეგიონულ პრინციპში, ხო, იგულისხმება საქართველოს რუსეთის ურთიერთობაც და გარდა ამისა მე რითი დავიწყე, რომ ხო საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი ვარ. როდესაც ურთიერთობებში არის შუამავალი, ეს არის აქსიომა და ეს წერია ნებისმიერ ამერიკულ სახელმძღვანელოში, რომ იქ ყოველთვის იკვეთება მედიატორის ინტერესები. რა თქმა უნდა. ამიტომ ყოველთვის კარგია პირდაპირი ურთიერთობები და აი ამ რაღაცა ინტერესები. ეს პრინციპი ეხება ამ ეგრეთ წოდებულ ჟენევის მოლაპარაკებებსაც. კი ბატონო, იქ სადაც საქართველოს გვერდით თუ უკან თქანან დასავლეთი კოლექტივი და სხვა სამეპლო სამზე რო იყო ესა, გამოვიდა ყოფილი ელჩი და თქვა, რომ მე მეგონა, რომ თქვენ არასოდეს არ განიხილავდით იმ საკითხს, რომ რუსეთთან არის ლაპარაკი საჭირო. ეს რა არის ეხა? სხვანაირად როგორ უნდა მოაგვარო? თუ არ დაელაპარაკები და შენ ინტერესებს არ გააცნობ, არ მოხდება რაღაცა ინტერესების თანხვე და პოლიტიკა ეს არის, ხო? ვაჭრობის და ინტერესთა თანხვედრის სფეროა. ამიტომ რა ვიცი, მე მგონი დღეს დადგა ის ხელსაყრელი დრო საქართველოსთვის, როდესაც აი ამ დაფიქსირებული სუვერენული უფლებების ფონზე შეიძლება რაღაცა გარღვევა იყოს ამ მიმართულებით. კიდევ ერთი განცხადება ელჩის რობინ დანიგანი. ვაპირებ ქართველი ბიზნესმენებისგან შემდგარი დელეგაციის თანხლებით ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩავიდე. ვფიქრობ, ამას რეალური ინვესტიცია მოყვება ორივე მხარეს. აი ნახეთ, ვაჭრობა. ხო, ნუ ამ დელეგაციაში ხო უკვე გასაგებია, რომელი ბიზნესმენებიც იქნება. ხო, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ნახეთ, პოლიტიკური ვაჭრობა არის ყოველთვის კარგი, ხო? მე მგონი რეისიც დანიშნეს, პირდაპირ რეისი. ჯერ არ დაუნიშნავთ, თუმცა ის თვითმფრინავი, რომელიც ჩამოიყვანეს 250 კაციანი დიდი ბოინგია, არის ლიზინგით შემოყვანილი და იქვე იყო ანოტაციაში, როდესაც ინფორმაცია გავრცელდა, რომ ის რუსეთში ვერ იფრენს, ვინაიდან შტატების ჩართულობით არის. Ну, რუსეთში ხო საქართველოს ამერიკის და ანუ პირველ ეტაპზე ითქვა, რომ ის იფრენს აღმოსავლეთში, თქო ინდოეთია დასახელებული. მაგრამ თუ კი საჭირო მომენტში შესაძლოა ისეც მოხდეს, რომ პირდაპირ რეისი ამერიკის შეერთებულ შტატებშიც განხორციელდეს. არც ეს არის გამორიცხული. ხო, ნუ ნებისმიერ შემთხვევაში ახლა ძალიან კარგად გძნობენ, რომ საქართველოს ხელიდან უსხდებათ და ამიტომ თელ რიგ რაღაცა პრეფერენციებს თავაზობენ, რომელიც არ იყო შეთავაზებული ამ 30 წლის განმავლობაში, როდესაც საქართველოს მას შემდეგ, რაც საქართველოს დამოუკიდებლობა მიიღო. ჩვენ 4 წუთი გრჩება დაახლოებით ქალბატონ თამარ და ანუ ეს ქართულ პოლიტიკურ ვითარებას რომ შევეხოთ, ოპოზიციამ, ამ რადიკალებმა დაიწყეს, ანუ ყოველ შემთხვევაში განცხადებების დონეზე იკვეთება, რომ სურთ გაერთიანება. გახარია გამოთქვა სურვილი, რომ გაერთიანდეს ლელოსთან. იქ ბრძანეს, რომ ჩვენ არ გვინდაო. შემდეგ სააკაშვილი და მისი პარტიის ახალი თავმჯდომარე
Bakuchava atsxadeben rom saciro ertianoba Melia, რომლის ასევე კომპანიონი გახლავთ, ეს გვარამი ამბობენ, რომ საზოგადოების დაკვეთა არ არის ერთიანი სია, ну ალბათ ნაცები გულისხმობენ ამ ერთიანობაში სწორედ ამ ერთიან სიას. წინასაარჩევნოდ, თქვენ როგორ ფიქრობთ ამ ფლანგზე რა უნდა მოხდეს ისეთი, რომ მეტნაკლებად კმაყოფილები დარჩნენ ეს რადიკალები? Ара, ну, ჩვეულებრივი ფიასკო განიცადეს, ხო? Да, ეხა შესაკრებთა გადანაცვლებით ისეი არაფერი არ იცვლება, იმიტომ რომ ის დღის წესრიგი, რასაც ისინი საქართველოს მოსახლეობას თავაზობენ, არა არის აქტუალური, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მათ გარკვეულწილად შეძლეს ხალხის გამოყვანა, ძირითადად ახალგაზრდობის ამ ვითომ და მათი შეფუთული რაღაც გამჭვირვალობის კანონის ანტი დასავლურობის გამო, არა ეს გამოსვლებით წავიდა, ასე ვთქვათ, და დღეს ხედავთ, რომ უკვე არ გამოდიან და ეხა რა უნდა გააკეთონ კიდე ისეთი, რომ ვთქვათ, მათი დღის წესრიგი აქტუალური და მისაღები იყოს საქართველოს მოსახლეობისთვის, ხო? მახსენდება იმ კვარტეტის არის ხო? სადაც არ უნდა დაჯდნენ ეს კვარტეტის წევრები, თუ მათ დაკვრა არ იციან, ანუ თუ მათ არ შესთავაზეს საზოგადოებას გარკვეული დღის წესრიგი, რომელიც აქტუალურია და მისაღები საქართველოს მოსახლეობისთვის, ნამდვილად თაზე. მე საუკეთესო შემთხვევაში ისინი შეიძლება მოხვდნენ პარლამენტში. და იმაზე ლაპარაკი, რომ თქვათ ხელისუფლებაში მოვლენ, ნუ ეს უბრალოდ სასაცილო. ხო, ну აქ დასავლეთის და უპირველეს ყოვლისა ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესი, რაც იკვეთება და რაც გამოკვეთილია, მაქსიმალურად ცდილობენ ამ მოკლე ვადაში, არა მარტო შეუშვან ისინი პარლამენტში. არამედ ну პირველ ადგილზე გასაგებია ვინც გავა, ოცნება გავა, ვთქვათ პირდაპირი გამოიყენებს ადმინისტრაციულ რესურს თუ არ გამოიყენებს. პირველ ადგილზე გავა ოცნება, მაგრამ აქ საქმე საკითხი ეხება საკონსტიტუციო უმრავლესობას. აი კოალიციის ექნებათ მცდელობა, რომ რაღაცნაირად მოუყარონ ამ ოპოზიციას თავი. საკითხი ეს ქმედებები, რაც ხორციელდება ამ ბოლო დროს, აი ეს დესტრუქციული ქმედებები, რა არის ამის მიზეზი? ის არის, რომ ხელისუფლებაში ამ ოპოზიციური ძალების არჩევნების გზით არის გამორიცხული. ეს ძალიან კარგად იციან. ამიტომ ვითარდება სხვადასხვა რევოლუციური სცენარები. რასაც ალბათ უნდა ოქტომბერშიც ველოდოთ, ხო? მაგრამ აი პირდაპირ მათი ხელისუფლებაში მოსვლა, ეს არის გამორიცხული. მაგრამ როგორც ვითარდება ახლა მოვლენები, მე მგონი რევოლუციური სცენარის პრევენციაც არის შესაძლებელი, იმიტომ რომ ესე იგი აქამდე ეს განხორციელდა და იმედი მინდა ვიქონიო, რომ მომავალშიც, ესე იგი, ჩვენი სპეცსამსახურები შესაბამის მუშაობას ჩაატარებენ ამ მიმართულებით. ეს ამ კაცრმა განცხადებებმაც მოიკლო ამ დასავლეთის წარმომადგენელთა მხრიდან. ხო, ნუ ახლა ხო არის რაღაც, ისინი აკონტროლებენ აქ სიტუაციას, იციან რა ხდება, არ არიან ისინი აქტუალური და რაღაც პიქს რომ მიაღწია, მიხვდნენ რომ ამან არ იმუშავა და ეს რიტორიკა შეარდეს. რამდენი აკერმანიც და რიშიც ახლა ფიქრობენ რაღაც სხვა მექანიზმების ამუშავებაზე. კი ბატონო. ისინი არ უნდა ჩამოიყვანონ, მაინც არ შვები. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თამარ სტუდიაში მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მე ეტელე მაყურებელ შევახსენებ, ჩვენ დღევანდელი სტუმარი გახლდათ პოლიტიკის დოქტორი პროფესორი თამარ კიკნაძე. ხვალამდე გემშვიდობებით, მადლობა ნახვამდის.